მოგესალმებით, თქვენს წინაშეა საავტორო გადაცემა 5G პოდკასტი, რომელიც გადის ყოველ ხუთშაბათს 20 საათზე და 55 წუთზე. ჩვენთან არ არის დაბუდადებული თემები, ჩვენთან ვსაუბრობთ ყველაფერზე და გულწრფელად. კიდევ ერთხელ, დღეს არის 5G პოდკასტის საღამო და თქვენს წინაშეა სპეცრეპორტაჟი. ამ სპეცრეპორტაჟში აუცილებლად ვისაუბრებთ თუ რა არის სინამდვილეში ეს ავბედითი deep state. ამას იმიტომ აქვს დამატებითი მნიშვნელობა, რომ ეს საკითხი გააქტიურდა კიდევ ბოლო დღეების განმავლობაში, განსაკუთრებით ვიზა ლიბერალიზაციასთან დაკავშირებით. აუცილებლად ვისაუბრებთ და სხვადასხვა წყაროდან შემოგთავაზებთ ვიდეო მასალას თუ რას შეიძლება, რას წარმოადგენს უпростоრად ბიძინა ივანიშვილის და კრემლის გეგმა და აუცილებლად ვისაუბრებთ თუ რას უკადნის თუ შეიძლება ესე ითქვას უვიზო რეჟიმის გაუქმება შესაძლებლობა ასეთი სექტემბერში ასეთი გადაწყვეტილების მიღების საქართველოსადმი. ძალიან რთულ სიტუაციაში ვართ, ორ კვირაში სრულდება რეგისტრაცია ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისთვის. რიგი პარტიების უკვე რეგისტრირებულია, ეს არის გახარია საქართველოსთვის, გირჩი, ლელო, სხვა პარტიები, შედარებით მცირე პარტიები, ზოგმა პარტიამ პირდაპირ გამოუცხადა არჩევნებს ბოიკოტი, არიან პარტიები, რომლებიც არც არჩევნებში იღებენ მონაწილეობას, მაგრამ არც ბოიკოტს უბამენ მხარს თუ შეიძლება ასე ითქვას. არჩევნები 2025 deep state-ის როლი ამ არჩევნებში, ქართული ოცნება და დაქსაქსული ოპოზიცია. ამ თემებზე დღეს სტუდია ჩვენ, მე გიორგი პატარიძე და 5G პოდკასტი გთავაზობთ სპეციალურ რეპორტაჟს. ეს არის კიდევ ერთხელ სხვადასხვა წყაროდან შეკრებილი ვიდეო და აუდიო მასალა, რომელიც ჩვენ გავაერთიანეთ ერთ სპეციალურ რეპორტაჟში და შემოგთავაზებთ განსახილველად, სამსჯელოდ. ფაქტობრივად, საჯვარედინზე ვდგევართ, ან უნდა ხარი აუბათ ბოიკოტს, ან უნდა მივიღოთ მონაწილეობა არჩევნებში. მოკლედ, ქვეყანა ასე თუ ისე არის გადასარჩენი ამ რეჟიმისგან, რომელიც იმიზეზებს რა deep state-ის არსებობას, რაღაცა უხილავი ხელისა და შეთქმულებების არსებობას, ებღაუჭება ძალაუფლებას და მიგვათრევს უკვე სწრაფი ნაბიჯით უკან საბჭოთა კრემლის ზეგავლენის ორბიტაზე. მოკლედ, თქვენს წინაშეა 5G პოდკასტი და სპეცრეპორტაჟი. დღეს 24 ივლისია 2025 წლის. თქვენმა პრემიერ-მინისტრმა გლობალური ომის პარტიაზე ისაუბრა. რა არის გლობალური ომის პარტია? ეს არის რაღაც, რაც ჯერათ მასონების, ფრიმასონების, მაგალითად ისინი, ვიზეც 10 წლეულების განმავლობაში გვესმოდა და ვხედავდით, რომ სოფლიო პოლიტიკაზე და ყველაფერზე გავლენა აქვთ. დღეს მე თვითონ საგარეო ურთიერთობებში ვარ ჩართული და როცა პარტნიორებთან მაქვს საქმე, ამბობენ, რომ კარგია და კარგად მიდიხართ, მაგრამ არის კიდევ მეორე ხმაც. Voice. So wait, sorry. So you think what the Freemasons doing? Freemasons are manipulating the I'm available just war. comparing it as a personality, like. მე პირადად უბრალოდ ვადარებ მათ ფრიმასონებს, რომლებიც ცალკე მდგომი ძალაა, რომლებსაც პირადულად არ ვიცნობ. Freemasons, who else? და ფრიმასონების გარდა სხვა ვინ? Yeah, I mean. მასონების, რომლებსაც გავლენა აქვთ და ვაღიარებთ, რომ დიახ აქვთ გავლენა მსოფლიო პოლიტიკაზე. ამის მსგავსი ძალაა. გლობალური ომის პარტიის წევრები მასონების გარდა ვინ არიან? Well, I don't know. ნუ არ ვიცი. თქვენმა პრემიერ-მინისტრმა ამის შესახებ ისაუბრა და გლობალური ომის პარტია დაადანაშაულა ევროკავშირისა და ამერიკის შეერთებული შტატების მანიპულირებაში. პიროვნულად არ ვიცი, მაგრამ არის დამატებითი ძალა, რომელსაც ასეთი გავლენა აქვს. ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ დაამარცხოს deep state. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ამაზე ბოლო თვეების განმავლობაში ღიად საუბრობდით. Deep state-ის, რომელსაც ჩვენ გლობალურ ომის პარტიას უწოდებთ ხოლმე, დამარცხება არა მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის არის მნიშვნელოვანი, არამედ მთელი მსოფლიოსთვის. ქართულ ოცნებას ახალი პროპაგანდისტული მესიჯი აქვს, რომელიც დაახლოებით ასე ჟღერს.
ამერიკის deep state-ი საქართველოს სუვერენიტეტს ებრძვის. არადა მარტივი დაგუგვითაც შეიძლება აღმოაჩინო, რომ deep state-ის არსებობა ცნობილი კონსპირაციაა, რომელსაც რეალობასთან კავშირი არ აქვს. Deep State-ის კონცეფტი არ გაჩნდა დღეს და გუშინ, ანუ ქართული ოცნების და კობახიძის know-how არ არის, არსებობდა და არ გაგვიკვირდეს, რომ Deep State-ი პირველად გაჩნდა რუსებთან. ანუ რუსები ახსენებდნენ Deep State-ს და ეს მოყვება 90-იანი წლები და მას შემდეგ რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა და FSB-მ გადაიბარა KGB-ს მეთოდები, KGB-ს სტრუქტურა და იდეები, რომ სადღაც შორს არსებობდა Deep State-ი, რომელიც მართავდა თელ სოფლიოს და მათი სურვილი იყო და ამოცანა, რომ საბჭოთა კავშირი დაშლილიყო. და განსაკუთრებით 2016 წელს ტრამპის ადმინისტრაციის, ტრამპის არჩევნების დროს მოიხსენიებდა რუსეთი და მათ შორის პუტინიც, რომ ტრამპს ეწინააღმდეგება Deep State-ი ლიბერალური ფაშიზმის დასამყარებლად. ნამდვილად არსებობს Deep State-ი, მძლავრი ბიუროკრატიული აპარატი, რომელიც წარმართავს პროცესებს. მის კლანჭებს თავის დროზე ობამაც ვერ დაუსხლტა. ნამდვილად არსებობს ძალა, რომელიც კულისებიდან მართავს ამერიკას. ახლახანს ლავროვმაც ისაუბრა Deep State-ზე, ლავროვის განცხადებებშიც იკვეთება ზუსტად იგივე ნარატივი, რასაც პუტინი ამბობს, რასაც კობახიძე ამბობს. Действует то самое пресловутое глубинное государство. ამერიკის შეერთებულ შტატებში Deep State-ი ნამდვილად არსებობს და ამაზე ორი აზრი არ არის. ამაზე პრეზიდენტმა პუტინმაც ისაუბრა თავის არაერთ გამოსვლაში. ჩვენ სივრცეში, პოლიტიკურ სივრცეში კობახიძემ Deep State-ის შემოიტანა წინასაარჩევნოდ გასულ წელს, თუმცა ინტენსიურად დაიწყეს მას შემდეგ ლაპარაკი, რაც ხვდებიან, რომ მათი ძალა შესუსტებული არის. პუტინი სწორედ მაშინ იყენებს ხოლმე და აქტიურებს ამ ნარატივებს, როდესაც ის ხვდება, რომ შესუსტებული არის და თავის საზოგადოებას უნდა რომ აუხსნას, რატომ აგებს მაგალითად უკრაინაში ომს, ან აქამდე რატომ ვერ მოიგო ბირთვულმა სახელმწიფომ ომი, იმიტომ რომ იქ სადღაც ზეცაში არსებობენ რაღაც ადამიანების ჯგუფი, რომელიც მართავს მთელ სოფლიოს და ამიტომ მართლდება პუტინი. ხალხს ვისაც ჯერა ომის პარტიის ან Deep State-ის უნდა ორი რამე უნდა აუხსნათ სინამდვილეში. პირველი ეს არის ის, რომ ეს არ არის ახალი, ანუ თუ შენ ანალოგიას ნახავ და ანალოგიას ნახავ ძალიან ბევრს წარსულში და ეს ანალოგიები ყველა უკავშირდება ავტორიტარულ ან ტოტალიტარულ სახელმწიფოს, უბრალოდ ანალოგიის საშუალებით მარტივი გასაგები არის, რომ ტყუილთან გაქვს საქმე, მეტი არაფერი. არ უნდა უთხრა, რომ აი როგორც მაგალითად ტროცკის აჩრდილით ამოხოცეს ნახევარი ოპოზიცია თავის დროზე და არა მხოლოდ, ხო, და როგორც რაღაცა კაპიტალისტების აჩრდილით ამოხოცეს ჩვენი მწერლები და არა მხოლოდ, აი ზუსტად ანალოგიურ რაღაცას გიკეთებთ ეხლა თქვენ, ან როგორც ებრაელების აჩრდილით ჰიტლერმა თქვათ გაანადგურა მთელი ეს კომუნისტები და მისი ოპოზიცია და მე უკვე სამოქალაქო საზოგადოება, იგივე ხდება აქაც. ეს ანალოგია ერთი ამბავი არის. ეს თავისთავად აი Deep State-ის კონცეფცია ან იდეოლოგია, ხო, სრულიად კონსპიროლოგიური არის. ამას ესა ქართულ ოცნებას არ მოუგონებია, ხო, ამაზე შეთქმულების თეორიის მოყვარულები სხვადასხვა ქვეყანაში საუბრობენ. მათ შორის ამერიკაში, ხა გიჟი ყველა ქვეყანას აყავს, არ გვაქვს ამაში ექსკლუზივი. და ბევრი კვლევა გაკეთებულა ამის თაობას და არაფერი არსად ბუნებაში არ დაუმტკიცებია არავის, რომ რაც ეს Deep State-ი არსებობს. ზოგადად შეთქმულების თეორია ყველა საზოგადოებაზე მუშაობს, ეს არ არის მარტო საქართველოში გამონაკლისი, თუმცა საქართველო არის პატარა სახელმწიფო, პატარა სივრცე, სადაც ყველა ერთმანეთს იცნობს მეტნაკლებად, ამიტომ ინფორმაციის გადაცემა მარტივი არის ერთმანეთში, მეზობლების, მეგობრების, ნათესავების, ბირჟების ეგრეთ წოდებული, რომელიც რეგიონებში განსაკუთრებით პოპულარულია, ხო? ანუ შესაბამისად შეთქმულების თეორიები, რომლებიც მუდმივად ტრიალებს საზოგადოების სწორედ ამ ტროლპოტების ფაბრიკების დახმარებით, სულ არის, სულ ტრიალებს, სულ სხვადასხვა ფორმები და სხვადასხვა მეთოდებით სულ არსებობს სოციალურ ქსელში. ამერიკაში არსებობს სახელმწიფო აპარატი, საჯარო მოხელეების კლასი, რომელიც იშვიათად იცვლება პოლიტიკური ხელმძღვანელობის სვლის მიუხედავად. ისინი რჩევის სახით კორექტირებას უკეთებენ პოლიტიკურ პროცესს, ან რეკომენდაციას უწევენ მმართველ პოლიტიკურ კლასს, რაც დემოკრატიულ სახელმწიფოში სრულიად ბუნებრივია. ხო და ესეთი საჯარო მოხელეები ამერიკის სახელმწიფოში არიან იუსტიციის დეპარტამენტში, თავდაცვის დეპარტამენტში, სახელმწიფო დეპარტამენტში, სხვაგან და სხვაგან, ხო?
თუ ჩვენ ამას deep state-ს დავარქმევთ, ხო, ნუ კი ბატონო. ჩვენთან deep state-ს ეძახიან ოპოზიციას. ანუ მამკა მდინარაძე ბოლოს ეს ჩაშალა, რომ იქ რაც არის deep state-ი, ჩვენთან ეს არის ოპოზიცია და NGO-ები. ტრამპიც ვერ გაიგებს, ვერც ერთი ამერიკელი ან ვინც ამას იყენებს სხვაგან ვერ გაიგებს, როგორ შეიძლება deep state იყოს ოპოზიცია. ეგეთი რამე არ არსებობს რა და რთული თითქოს ასახსნელია, მაგრამ თუ კარგად ჩაშლი იქ რას ეძახიან deep state-ს, აქ რას ეძახის მამკა მდინარაძე, შეგიძლია გამოშიგნო და თქვა, რომ იმ ჩარჩოშიც კი აბსურდია, როგორადაც ისინი ჩვენთან აქ იყენებენ. ასეთი არსებული საფრთხის წამოწევა, გამოჩენა ემსახურება ზუსტად აი ყველაზე უფრო გაუნათლებელი მასის იოლად მართვას, რომ რაღაც საფრთხე გაქვს სადღაც და აი ამ საფრთხის წინააღმდეგ მეგიცავ შენ. ისეთ სახელმწიფოებში, სადაც დემოკრატია არის მყარი, მაგალითად ლიტვა, ლატვია, ესტონეთში, სადაც იციან რუსეთის მნიშვნელობა და რუსეთიდან მომდინარე დეზინფორმაცია რას ნიშნავს და რას უკეთებს საზოგადოებას, აკრძალული არის ყველანაირი ტელევიზია, ყველანაირი საინფორმაციო მედია საშუალება, რომელიც რაიმე ფორმით არის კავშირში რუსეთთან ამ მსგავს ნარატივებთან. ჩვენ შემთხვევაში ეს არის წარმოუდგენელი, ვინაიდან ხელისუფლებაში ყავს რუსული რეჟიმი. ამიტომ საზოგადოებისთვის პირველი რაც არის მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რასაც მიიღებენ ისინი სოციალურ ქსელებიდან, უნდა გადაამოწმოს. Deep State-თან ერთად ქართული ოცნება არივიწყებს მის მთავარ წინასაარჩევნო პროპაგანდისტულ მესიჯსაც. გლობალური ომის პარტია, როგორც ძალა, რომელიც თითქოს საქართველოს ომში ჩათრევას ცდილობს. თუ ჩვენ რამის გვეშინია და ომის პარტიაში თვითონ ეს სახელი ომი არის, ეს კარგად უნდა გავიაზროთ, რომ დრა ამოცანასაც ეს ზოგადად ამ ტრის ხატის დანერგვა ემსახურება, ის თავად არის ომი საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ. ანუ სინამდვილეში ჩვენ უკვე ვართ ომში, იმიტომ რომ ვის უპირისპირდებით, ხო, ნიღბიან ადამიანებს, რომელსაც აქვთ ცეცხლსასროლი იარაღი, დიდი ძალა და ტექნიკურად სამართალიც, ანუ ჩვენ რო რამე დავაშავოთ, ან არ დავაშავოთ, მაინც ისე დავისჯებით ყველაზე მკაცრი ზომები და იქნებ ხარეს არავინ არ დაისჯება. რატო არა ვართ, რატო არ აღიწერება ეს ომად, ხო? ჩვენ აქეთ უიარაღონი და იქით იარაღიანი ხალხი არის. ამიტომ ეს თვითონ ომის პარტია შემაშინებელი რაც არის, ჩვენ უკვე მან ცხოვრობთ ნაწილი საზოგადოების და ამაგის აღარ უნდა გვეშინოს. ქვეყანაში თანაცხოვრების გაგრძელება ჭირს, იმიტომ რომ ეს სერიოზული ნაპრალი აი ამ პროპაგანდას და დეზინფორმაციას აქვს უკვე გაჩენილი. საბედნიეროდ რაღაცა ესე ცივი ომი, ცხელი ომი, რაცა ქუჩებში არ მიმდინარეობს და ტყვიას არ ვესვით ერთმანეთს, თორემ თვითონ მოდუსი, აი სულთა ისტორიულად რო შევაფასო, მოდუსი არის თვითონ სამოქალაქო ომის, როდესაც საზოგადოება ცივილიზაციურად გაიყო. ამისი სათავე ზუსტად მოდის პოლიტიკის შემქმნელი მაინც ხელისუფლება არის, გინდა თუ არ გინდა, მოდის პოლიტიკიდან და პროპაგანდიდან. ამათი ძალადობრივი რეჟიმის სრული ამოქმედების შედეგად პასუხად მიიღეს ძალიან გამოცოცხლებული საზოგადოება, რომელიც არის ძალიან კრეატიული, ძალიან გაბრაზებული, ძალიან მჭიდროდ ერთმანეთთან უკვე დაკავშირებული, ანუ ხალხი, რომელიც ერთმანეთს არ იცნობდა, ერთმანეთი გაიცნო და იცნობს ყოველდღე რუსთაველზე და ფიქრობენ ახალ გზებზე როგორ უნდა დაამარცხონ ეს რეჟიმი და როგორ მივახციოთ თავს, ხო, ხელახალ არჩევნებს. ამიტომ რაღაცა ძალისხმევა, სამყაროს ცვლილება, მეგობრების თანადგომა და მათ შორის ოცნების ამორჩევის კეთილგონიერება, ეს არის რაც უბრალოდ წალეკავს მათ პროპაგანდას. შეგახსენებთ, რომ ეს არის გადაცემა 5G პოდკასტი, რომელიც გადის ყოველ ხუთშაბათს სტუდია ჩვენ, სადაც ძალიან ვაფასებდეთ, სადაც ძალიან მნიშვნელოვანია თავისუფალი სიტყვა. უბრალოდ დღეს სტუდიიდან არ გავდივართ, ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო რაღაც ძიმე ვირუსი შემხვდა ამ დღეების განმავლობაში. გადაცემას ვერთვები სახლიდან, შესაბამისად წინასწარ ბოდის გიხდით თუ რაიმე ხარვეზი შემოვიდა პირდაპირ ეთერში. მოკლედ დაიწყო ყველაფერი 2 წლის წინ ქალბატონმა ლაშხმა, როდესაც 2023 წლის ინტერვიუა შემოდგომის თუ არ ვწდები, სადაც მან უკვე გააჟღერა, რომ არსებობს სადღაც ვიღაცა მასონები არიან, სადღაც რაღაცა გლობალური ომის პარტია, ამ პარალელურად ამ დროს იგივე განცხადებები გააკეთა კობახიძემ. მოკლედ, აი ამ
ასე ვთქვათ, რეპერტუარის გაღვივება დაიწყეს. რომ აღარ იყოს საკმარისი რაღაც კოლექტიური ნაცმოძრაობა და ასე შემდეგ, საჭირო იყო ახალი მტრის ხატის შექმნა და გამოჩნდა დონალდ ტრამპი, რომელმაც გააჟღერა, რომ არსებობს სადღაც რაღაცა deep state, რომელიც მას ებძვის. არჩევნებში ჯერ არჩევნებზე იყო საუბარი, დაპირისპირებაში ვარო, არ მაძლევენ საშუალებას რომ მოვიდე და გავხდე პრეზიდენტიო. გახსოვთ ალბათ ყველაფერი, რაც მსხვერპლის როლში გამოიყვანა თავი, თან რაღაც გარკვეული სასამართლო პროცესების დელეგიტიმაციის მომენტი ჰქონდა. მოკლედ, deep state ებრძოდა დონალდ ტრამპს. ეს ეგრევე და უცბად, რა თქმა უნდა, აიტაცეს მცირე თუ მასშტაბურმა ავტოკრატებმა და დიქტატორებმა მთელ სოფლიოში, რუსეთი, უნგრეთში ორბანმა, ფიცომ სლოვაკეთში და რა თქმა უნდა საქართველოში ჩამოგორდა და გადაიზარდა ეს ყველაფერი, მიეცა ფორმა, რომ აი გლობალური ომის პარტია ებძვის, არის უბრალოდ ერთ-ერთი საცეცი deep state-ის და deep state-ი არის რაღაც ადამიანების ერთობა, რომელიც სოფლიოს განაგებენ, რეპტილოიდური რასა ალბათ, რაღაც ფანტაზიები. უბრალოდ მინდა შეგახსენებთ, რომ ტერმინი deep state, ანუ ღრმა სახელმწიფო, თურქულიდან რო თარგმნოთ პირდაპირ, იმიტომ რომ თურქული ტერმინია, თურქეთში გაჟღერდა პირველად 1990 წლების დასაწყისში და მაშინ ეს ტერმინი თურქეთში მოიცავდა გარკვეულ სამხედრო ელიტას, რომელიც განაგებდა თურქულ პოლიტიკას, თუ შეიძლება ესე ითქვას და აი ამ ტერმინის გაღრმავება და გაფართოვება მოყვა მოგვიანებით უკვე აი დონალდ ტრამპის და სხვათა მეშვეობით. მოკლედ საქართველოსამდე ჩამოგორდა ეს შენი deep state-ი, რა თქმა უნდა, აქ თეცხენზე ამხედრებული ბიძინა ივანიშვილი და მისი ვასალები იცავენ სრულიად საქართველოს, რომ deep state-მა არ გადაყლაპოს, არ შეჭამოს, არ წაგვართვას მეობა, გაგება, ქართველობა, რწმენა, მამული და სარწმუნო. მოკლედ აეგო ეს ყველაფერი და თუ დააკვირდებით, deep state-ი არ ებძვის განვითარებულ ქვეყნებს, ანუ შვედეთში არ შეიმჩნევა deep state-ის ხელი, ან ალბათ ლიხტენშტეინი, ან ლუქსემბურგი, ან მონაკო, ან ანდორა, სავარაუდოდ უკვე დაამარცხა ეთყობა deep state-მა და იქ საშინელი ცხოვრების დონეა და საერთოდ სიტუაცია ალბათ საშინელი განსაკუთრებით ლიხტენშტეინში და ლუქსემბურგში და მხოლოდ ებძვის იმ ქვეყნებს, რომელშიც ავტოკრატიული რეჟიმი, ანუ ხელისუფლებაში არიან ძალები, რომელიც ვერ მოიცილა ხალხმა 10 და 12 და 15 წელიწადი. ხო, რამდენი საუკუნეა ორბანი პრემიერ-მინისტრი, ჯერ სააკაშვილთან მეგობრობდა და ვანომერაბიშვილთან და აი იმ პირსისხლიან ხელისუფლებასთან. წარმოიდგინეთ, რამდენი წელია. ფიცო, პუტინი და აგერ ჩვენი ბიძო. აქედან გამომდინარე, ხო, ხვდებით, რომ ამ კონსერვატიზმს, ეროვნულობას, ტრადიციებს, ამათვის ეს ფარისევლობა ამოფარებული არიან ეს ავტოკრატი დიქტატორები და აიჩემეს რატომაც არა დემოკრატიის შუქურის ხელმძღვანელმა პრეზიდენტმა წამოიწყო და რატო არ გააგრძელებენ. ძალიან ნათელია და გასაგებია. გავაგზავნოთ, მოусმინოთ კიდევ მოსაზრებები deep state-თან დაკავშირებით. ბოლო წლებში შეთქმულების თეორიები საქართველოში მზარდი პოპულარობით სარგებლობს. ამ თეორიებმა, რომლებიც როგორც წესი ურბანულ ლეგენდებს ეფუძნება და არა მეცნიერულად დადასტურებულ ემპირიულ ცოდნას, განსაკუთრებულ პოპულარობას სოციალური ქსელების ეპოქაში მიაღწია, როცა ინფორმაციის გავრცელების სიჩქარე და არეალი ისტორიულ მაქსიმუმამდე გაიზარდა, ხოლო ტექნოლოგიები იმდენად დაიხვეწა და ადამიანების ყურადღების ხანგრძლივობა იმდენად შემცირდა, რომ რეალობის და ტყუილის გარჩევა გართულდა. შეთქმულების თეორია ბევრნაირი გვხვდება, მათ შორის განსაკუთრებული პოპულარობით ის მოსაზრებები სარგებლობს, თითქოს დედამიწაზე გლობალური არაფორმალური მმართველობითი ორგანო არსებობს, რომელიც სხვადასხვა ქვეყანაში და ქვეყნებს შორის მიმდინარე პროცესებს განკარგავს, მაგრამ თან ყოველთვის ჩრდილში რჩება.
ადამიანები, რომელთაც ამ თეორიების სჯერათ, ამტკიცებენ, რომ პოლიტიკურ პროცესებს მსოფლიოში მასონები და ილუმინატები ან ამ ორგანიზაციების მსგავსი სუბიექტები, მათ შორის გლობალური ომის პარტია განკარგავენ. ბოლო წლებში კომუნიკაციაში ახალი ტერმინი, ჩრდილოვანი სახელმწიფო, ანუ deep state-ი გაჩნდა. როგორც დღეს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, ბოლო პერიოდში ეგრეთ წოდებული deep state-ი მნიშვნელოვნად არის გააქტიურებული. ირაკლი კობახიძის თქმით, 2019 წლის ივნისის ბოლოს პარტია ქართული ოცნება გიორგი გახარიას შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტიდან გათავისუფლებას გეგმავდა, მაგრამ ამ დროს ეგრეთ წოდებული deep state-ისგან ზარი მიიღეს, რის გამოც გახარია თანამდებობაზე დატოვეს, მოგვიანებით კი პრემიერ-მინისტრობამდე დააწინაურეს. ირაკლი კობახიძე ამბობს, რომ ქართული ოცნების ეს ნაბიჯი კომპრომისი იყო, რომლის მსგავსი ბოლო 4 წლის განმავლობაში აღარ გამეორებულა. როგორც პრემიერ-მინისტრი ამბობს, ეგრეთ წოდებული deep state-ის გავლენები განსაკუთრებულად იგრძნობა ამერიკის შეერთებულ შტატებში, რომელსაც მისი თქმით დეოლიგარქიზაცია, ანუ არაფორმალური გავლენისგან გათავისუფლება სჭირდება. მისი თქმით, ამ მიმართულებით ამერიკის შეერთებული შტატების მომავალი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი გაილაშქრებს, რომლისთვისაც მისი თქმით ეგრეთ წოდებული deep state-ის დამარცხება ერთ-ერთი კრიტიკული მიზანია. ირაკლი კობახიძე იმედს იტოვებს, რომ დონალდ ტრამპი ამ ბრძოლაში გაიმარჯვებს, რაც საქართველოსაც აისახება, მაგრამ კონკრეტულად რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ მოვლენების საწინააღმდეგოდ განვითარდა, ანუ ის ვერ გაიმარჯვებს, პრემიერ-მინისტრს არ დაუქონკრეტებია. დონალდ ტრამპის კონტექსტში ეგრეთ წოდებული deep state-ის ხსენება უადგილო ნამდვილად არ არის, რადგან ამერიკის არჩეულ პრეზიდენტს ამ თემაზე საჯაროდ არაერთხელ უსაუბრია. თუმცა თუ ირაკლი კობახიძე ამ ტერმინის მიღმა სავარაუდოდ გლობალურ მაკონტროლებელ ორგანიზაციას ან ადამიანთა ჯგუფს გულისხმობს, დონალდ ტრამპის შემთხვევაში ეგრეთ წოდებული deep state-ში როგორც წესი დიდი ამერიკული კორპორაციები, სამხედრო ინდუსტრიული კომპლექსის წარმოადგენლები და ამერიკულ სამთავრობო ბიუროკრატიაში ჩართული ის ადამიანები იგულისხმებიან, რომლებიც მის იდეებს ეწინააღმდეგებიან და კონკრეტული პოლიტიკური გადაწყვეტილებების აღსრულებას უშლიან. სხვადასხვა დროს დონალდ ტრამპს და მის მოკავშირეებს ეგრეთ წოდებულ deep state-ის წევრებად არაერთი ადამიანი დაუსახელებიათ, მაგრამ რაც არ უნდა გასაკვირი იყოს თითეული ამ ადამიანის დასახელება კავშირში იყო მის მიერ დონალდ ტრამპის საწინააღმდეგო ქმედებაში, რაც სულ მცირე კითხვებს აჩენს. ეგრეთ წოდებული deep state-ის წარმოადგენლებს შორის ხშირად არის ნახსენები, მაგალითად FBI-ის ყოფილი დირექტორი ჯეიმს კომი, რომელიც 2016 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში დონალდ ტრამპის სასარგებლოდ რუსეთის ჩარევის საკითხს იზიებდა. ამ წამოწყებას ჯეიმს კომი შეეწირა, რომელიც პრეზიდენტმა ტრამპმა 2017 წელს გადააყენა. სხვადასხვა დროს ეგრეთ წოდებული deep state-ის წარმოადგენლებს შორის ნახსენები იყო, როგორც 2016 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში დემოკრატიული პარტიის კანდიდატი ჰილარი კლინტონი, ასევე ქვეყნის ყოფილი პრეზიდენტი ბარაკ ობამა. ბოლო წლებში ამ ჩამონათვალში უმეტესწილად FBI-ის და CIA-ის მაღალჩინოსნებს ხვდებით, რომელთა საქმიანობის შედეგად დონალდ ტრამპის საქმიანობას პირდაპირ ან რეპუტაციული ზიანი მიადგა. როგორც დონალდ ტრამპის მოწინააღმდეგეები ამბობენ, ეგრეთ წოდებული deep state-ის არჩეული პრეზიდენტი მაშინ იყენებს, როცა მოწინააღმდეგეებზე გალაშქრა სურს. თუმცა პოლიტიკოსების და ბიუროკრატების გარდა ეგრეთ წოდებულ deep state-ში, ისევე როგორც გლობალური ომის პარტიაში, მასონებში ან ილუმინატებში, ადამიანები კორპორაციებსაც გულისხმობენ. ამ შემთხვევაში, როგორც წესი, სამი წამყვანი ძალა გვევლინება, ესენია BlackRock-ი, State Street-ი და Vanguard-ი, რომლებიც თავის წილ აქტივების მმართველი უდიდესი კომპანიები არიან, რომლებიც პლანეტის უდიდესი კომპანიების აქციებს ფლობენ. აი BlackRock-ი მაგალითად, რომელიც 1.5 ტრილიონი დოლარის აქტივებს მართავს, Microsoft-ის, Apple-ის, Nvidia-ს, Amazon-ის და Meta-ს და სხვა დიდი კორპორაციების უდიდესი აქციონერია. აქვე ორი სიტყვა უნდა ვთქვა თავად ჩრდილოვანი სახელმწიფოს იგივე deep state-ის ისტორიაზე, რომელიც სხვა შორის სათავეს იღებს არა ამერიკის შეერთებულ შტატებში, არამედ საქართველოს მეზობელ თურქეთში. ეს ტერმინი, რომელიც თურქულად ჟღერს როგორც დერინდევლეთ, პირველად მე-20 საუკუნეში გამოჩნდა და ადამიანების ფარული ქსელის აღსაწერად გამოიყენებოდა, რომელთა შორის შესაძლოა ჯარი, დაზვერვა და სხვა ტიპის კრიმინალური ორგანიზაციები ყოფილიყვნენ. რეალურად ეს ტერმინი, ისევ როგორც ბევრი სხვა რამ, ცივი ომის დროს გახდა აქტუალური, როცა პლანეტა უმეტესწილად ორ პოლუსად იყო დაყოფილი. მოგვიანებით ფარულად მოქმედი გავლენიანი ჯგუფის იდეამ ამერიკის შეერთებულ შტატებში გადაინაცვლა და განსაკუთრებით აქტუალური პრეზიდენტ ნიქსონის Watergate-ის სკანდალის დროს გახდა, როცა სახელმწიფო ბიუროკრატიიდან გაჟონა ინფორმაცია, რომ ნიქსონის ადმინისტრაცია ყველას და ყველაფერს უსმენდა თანაც 24/7 რეჟიმში. ამ სკანდალს ნიქსონის პოლიტიკური კარიერა შეეწირა, რადგან პრეზიდენტმა პოსტი მანამ დატოვა, სანამ კონგრესი მას იმპიჩმენტს გამოუცხადებდა, ხოლო სენატი პრეზიდენტობიდან გადააყენებდა. არსებობს თუ არა ეგრეთ წოდებული deep state-ი, ამ ეტაპზე საჯარო ცნობილი არ არის, რადგან ამ კითხვაზე პასუხისგაცემა იმ განმარტებაზე არის დამოკიდებული, რომელსაც ამ ტერმინს მივანიჭებთ. კონკრეტული გავლენის მქონე ქსელები და სხვადასხვა ინტერესების მქონე კომპანიები, ისევე როგორც არაპროპორციული ძალის მქონე ადამიანები, ცხადია, ყველა საზოგადოებაში არსებობენ, მაგრამ იმართება თუ არა ეს პროცესები ორგანიზებულად ეგრეთ წოდებული deep state-ის ან თუნდაც გლობალური ომის პარტიის მიერ უცნობია და დიდწილად შეთქმულების თეორიას წარმოადგენს.
მოკლედ ტრამპმა დანერგა ეს ტრადიცია, რომ პოლიტიკურ ოპონენტებს და მათ, ვისაც ტრამპის წინააღმდეგ მოკლედ გამოდის, ან გამოდიოდა, ყველა ჩაწერა Deep State-ში და საინტერესო რა არის, ესე იგი Deep State-მა თუ დაამარცხა ბარაკ ობამაო, Deep State-ზე მუშაობდაო, ბილ კლინტონიო, რა ვიცი, ჰილარი კლინტონიო, ჩამონათვალი არის ისეთი, რომ ჭალებში შეგეშინდება, ანუ ადამიანები, რომლებიც მართლა მსოფლიოს მართავდნენ პლანეტარული მასშტაბით და აი ამ ადამიანებს, აი ამ Deep State-ს უფრო სწორად აჩერებს ფარივით წინ დგას, თეთრი გიორგივით ბიძინა ივანიშვილი და ირაკლი კობახიძე. ნუ აბსოლუტური აბსურდია, ვერც მდინარაძე და ვერც კობახიძე და ნუ რა ვიცი, მე მგონი ქართული ოცნების მრევლსაც არ სწამს და არ სჯერა, რომ დინარაძეს, კობახიძეს და ვინც ყავთ იქ კიდე წილოსანი, ქალბატონი ნინო და სხვები, ძალუცთ, ესე იგი ბარაკ ობამას დონის და ამერიკის პრეზიდენტების დონის სამხედრო, ასე ვთქვათ, გენერლების და კორპორაციების ხელმძღვანელების შეჩერება. კიდევ ერთ საინტერესო მომენტია, ესე იგი დაგვირეკესო, გახარიაზე გთხოვესო, ნუ გთხოვესო რა, დაგვაძალესო, მაგრამ ჩვენცო მაშინო კოჭი გაუგორეთო, რაღაც ესე გამოვიდა. ხო რო დაგვენიშნა პრემიერ-მინისტრანო და იმის მერე ამის გავსი არ განმეორებულაო. შეკითხვა მრჩება ვისთან დარეკეს? ვინ დარეკა, უფრო სწორად, ნუ სახელი ხო აქვს Deep State-ის წარმომადგენელს. რაღაცა კონკრეტული სახელი და გვარი, ხო, აი როგორც ტრამპს იმის მაპატიეთ, ტრამპმას მაპატიოს და თქვენც მაყურებელო, ერთი ადგილი ყოფნის, რომ დაასახელოს მაინც, აი გამოდის და ამბობს, რომ აი ბარაკ ობამა არის Deep State-ის წარმომადგენელი, ვიღაცა ჯონი, ვიღაცა ბილი. ნუ ტყუილია თუ მართალია, მოკლედ მტკიცება აღარ ჭირდება, მაგრამ რაღაცა სახელს და გვარს ამბობს. ამათ მაგის შნოც არ აქვთ, რომ ვიღაცა დაასახელონ, იმიტომ რომ იციან, რომ მე მაგარი მოხდებათ და აღარ უშველით ადგილობრივ მასშტაბით ბრტყელი საუბრები. ანუ ვინ დარეკა უცნობია, ვისთან დარეკა ეგ მაინტერესებს, ანუ Deep State-ი ვიზე დახურდავდა კობახიძესთან დარეკა თუ პირდაპირ ჭორვილაში გადაურეკა ბატონ ბიძინას, რომ აი თუ ჩემი ძმა ხარ გახარია დანიშნე პრემიერ-მინისტრი. ტრაგიკომედია, მაგრამ აი ტრაგიზმი რაშია, იცით, რომ არიან ადამიანები, ვისაც შეიძლება მსგავსი სჯეროდეს და სწამდეს. რა თქმა უნდა, შემცირდა ამ პროპაგანდის და ამ ზღაპრების მომხრე თუ მორწმუნე მრევლი, განსაკუთრებით ნოემბრის შემდგომ, 2024 წლის ნოემბრის შემდგომ. მაგრამ მაინც ხო რჩება ადამიანები, ვისაც სწამდა სჯერ, აი ის კატეგორია, აი ყველანაირი შეთქმულების რო სჯერათ, რო იქ სადღაც მასონები კატებს ატყავებენ, ილუმინატები ქალიშვილებს კლავენ, იქ ვიღაცას ჩვენი მართლმადიდებლობა და ქართველობა უნდა რომ წაგვარდეს, ესე იგი მთელი მსოფლიოს ჭინკები ვერ ისვენებენ, სანამ ჩვენ არ წაგვართმევენ ქართველობას და მართლმადიდებლობას. და ერთხელ რომ ვკითხე, სერიოზულად ვკითხე, რომ აი რატო რა მნიშვნელობის ვართ ეხა ესე 3 კინკილა მილიონი ქართველი კიდან ნახევარზე მეტი არც მართლმადიდებელია და მოკლედ რატო არის ასეთი მნიშვნელოვანი, რომ აი მაინდა-მაინც ქართული რუსეთის მართლმადიდებლობას ან სერბულს ან ბულგარეთის ან ბერძნულს რატო არ ებრძვიან, მაინდა-მაინც ქართულს ებრძვიან და მაინდა-მაინც ქართველობას ებრძვიან, რატო არ ებრძვიან საბერძნეთის ბერძნობას და მართლმადიდებლობას, ხო? ხო, აი სერიოზულად გვიმიპასუხეს, რომ ღვთისგან ნაკუთხიერი ვართო, ნუ რაღაცა და ამიტომ ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანა ვართ.
რა გამოდის, რომ თქვათ სერბული მართლმადიდებლობა ან ბერძნული მართლმადიდებლობა არა. აი ეს სხვაგან წავედი ახლა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში პროპაგანდის მანქანა არის ამუშავებული ამ მიმართულებით, რომ დაარწმუნოს ან შედარებით ნაკლებად განათლებული ადამიანი, ან შედარებით გაჭიროებაში მყოფი ადამიანი, ან ის ადამიანები, ვისაც ყველანაირი შეთქმულების ჯერა, აი შეკრიბოს ეს ადამიანები და არჩევნებზე და ზოგადად მხარდასაჭერად ყავდეს ჯიბეში ამოდებული. Რომ სხვა მოქალაქეები დაკარგული ყავს. გარდა კიდე ერთი სეგმენტისა, რომელზეც ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ, რომლებიც ქოცები არ არიან, რომლებიც ცხოვრობენ სოფლად რეგიონებში და რომლებსაც ყურადღება სჭირდება პოლიტიკური პარტიების და სამოქალაქო საზოგადოების, რომელიც დღეს რუსთაველზეა. მარტო რუსთაველზე საკითხი, რაზეც ვისაუბრებ და ამ რეჟიმის დამარცხება ქვია, არ გადაწყდება, სანამ რეგიონებში ყველას არ აუხსნით, რომ Deep State-ი ბიძინა ივანიშვილია. უყუროთ შემდეგ სიუჟეტს და გავაგრძელოთ. არის ეს Deep State? ქალია თუ კაცი? ქალბატონი ვიკაბზანდებით. Deep State არის თქვენ არის? ხო არიცით ქალბატონო ეკა Deep State როგორ გამოიყურება, რომ ვიცნოთ ქუჩაში. ლამაზი ყოფილა Deep State, ეს გავარკვი. კითხოთ, Deep State-თან დაკავშირებით. Deep State-თან დაკავშირებით. აი, მაინც ვინ არის ეს Deep State? ხალხმა არ იცის და მე მგონი მიგაკლდათ პროპაგანდა. თელმა მსოფლიო მიცის და მე ხალხმა არ იცის. ვინ თელმა მსოფლიო ქუჩაში დავდივარ და არავინ არ იცის. ეს ხო დეპუტატი იყო. კიდევ კაიმინა როგორ ხართ? Deep State-ს მინდა კითხები. რატო შეგეშინდათ ჩემი დანახვა ასე ძალიან? მე სალმე თითქოს ვიცნობდით და მიმძანები. მე გიცნობთ ძალიან კარგად. გულ არ მიცნობ პოსტებიც მომიძღვენით რა არ გახსოვოთ და თორით რატო დადიხართ რა პრობლემა გაქვს? უცემეს ხარებას დაჯგუფების წევრები. დარწმუნებული ხართ თუ არ იტყუები? Deep State-ზე მინდა კითხოთ. მე როგორ შეეშინდა რო დომენახა? ჟანრად გამოიყურება. როგორ გამოიყურება ეს Deep State-ი? არ ხართ თქვენ დეპუტატი. მან შემიყვანა შეცდომაში. Deep State-ზე მინდა კითხოთ, ქუჩაში ვიყავი და რაღაცები მინდა რომ გელაპარაკოთ. მე ჟურნალისტი ვარ. ვიკა, შეიძლება კეთო. მანანა თქვენ ახლა. კი. მანანა გაახსენდა. ერთპარტიული პარლამენტი ყოფილა ცალკე სანახაობა. მანდატურებს და ეგრეთ წოდებულ დეპუტატებს ვერ ვარჩევ ერთმანეთისგან და თქვენ წეღან ტყუილად მოგახდით დეპუტატი მეგონეთ ბოდიში. ხალხმა არ იცის ეს Deep State-ი რა არის და რამდენ ადამიანს კითხეთ? ძალიან ბევრს. მაინც რამდენს დაითვალეთ? 20 კაცი გამოვკითხა. რამდენი აი 30 უნდა გამომეკითხა თქვენი აზრი. ხომ არ ფიქრობთ რომ მიგაკლდათ პროპაგანდა? რაღაც მინდა კითხოთ, ერთი წამ გარეთ ვიყავი ქუჩაში. ვინ გეჭიდავებათ? ქუჩაში ვნახე ხალხი, არ გაინტერესებთ და რას მეუბნებიან, იცი? ერთი წამ ქუჩაში ვნახე ხალხი და არიციან რა არის Deep State. Deep State არიციან რა არის. და პრობლემა არ არის ეგ. რატომ მიყურებთ ესე? თუ არ იციან, აუხსენეთ იმუშავეთ. და თქვენ რატო ვერ უხსნით? მე არა ვარდებული აუხსნით ქუჩაში, ვინც არ იცით რა არის. მოკლედ სპეციალური რეპორტაჟის პირველი ნაწილის დასრულებისას მინდა აღვნიშნო, რომ პროპაგანდა არის მუშაობს. ეს ის პროპაგანდა, რომელიც ადამიანიდან და ევადან არსებობს. ანუ შეიძლება შეიცვალოს მოქმედი გმირების სიუჟეტი, Deep State-ი დაარქვა, სხვა რამე დაარქვა, კოცონზე ქალებს რო წვავდნენ, ჯადოს აკეთებენ. ან არა აქვს მნიშვნელობა, პროპაგანდა მუშაობს იმ სქემით, რა სქემითაც მუშაობდა მთელი კაცობრიობის მთელი ისტორიის განმავლობაში. პროპაგანდა არ ჭრის განათლებულ ფეხზე მდგომ, განვითარებულ საზოგადოებაში. იქაც არიან, რა თქმა უნდა, ადამიანები, ვისაც რაღაც შეთქმულების თეორიების ჯერა და მარტივად შეიძლება რაღაცებს წამოეგონ, მაგრამ საზოგადოების დიდი ნაწილი არის
ზადყოფნაში თუ შეიძლება ასე ითქვას, მედია, სამოქალაქო საზოგადოება შესაბამისად იქ ეს არ ჭრის. ჩვენში სამწუხაროდ ეს უფრო მუშაობს და ამ პრობლემის წინაშე ვდგევართ. ივანიშვილი მიგვათრევს რუსეთში, კრემლში, მოსკოვში, სატელიტად, მაშინ როდესაც რუსეთს უსხლტება აზერბაიჯანი, სომხეთი, ჩინეთისკენ იხრება შუა და ცენტრალური აზია, ბალტიის ქვეყნები უკვე დიდი ხანია დაუწყდნენ, აი მოლდოვაც გაძვრება, უკრაინა იბრძვის თავისი მომავლისთვის და თავისუფლებისთვის და აი ლანგარზე უნდათ რომ მიგვართვან კობახიძეებს, კრეფსით კობახიძეებს და მდინარაძეებს და წულუკიანებს საქართველოს კრემლს. იყვნენ თუ არა ეს ადამიანები პრორუსები. შეიძლება არც იყვნენ თავის დროზე, მაგრამ აი მოუნდათ რა, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აი მეტი დოვლათი, თანამდებობა, მე ეს გაუჯდათ, მე შეტოპეს და ეხა უკვე ბევრი რამ აქვს დასაკარგი და თან ეშინიათ სამართლიანი დამოუკიდებელი სასამართლოს. მთავარი არის რა, საზოგადოება უნდა იყოს ზადყოფნაში და გავაანალიზოთ, უნდა რომ სამი კომპონენტი არის მთავარი ამ რეჟიმის დასამარცხებლად. ერთი, იმ გმირების უწყვეტი პროტესტი, რომელიც ყოველ დღე 240 დღის განმავლობაში ხორციელდება თბილისში და საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში. მეორე არის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების წნეხი ხელისუფლებაზე, რათა აიძულონ მათ დათმო ხელისუფლება და წავიდნენ სხვადასხვა დათმობებზე, მათ შორის პირველ რიგში პოლიტპატიმრების და სინდისის პატიმრების განთავისუფლების ჭრილში და მესამეს არის პოლიტიკური ინსტრუმენტები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანი ამ რეჟიმის კონსტიტუციური გზით მოშორებისათვის. აი ამ თემებზე გავაგრძელებთ საუბარს გადაცემის მეორე ნაწილში, შეგახსენებთ, რომ ეს არის 5G პოდკასტი, რომელიც გადის ყოველ ხუთშაბათს 20 საათზე და 55 წუთზე და დღეს უყურებთ სპეციალურ რეპორტაჟს. ამით ვასრულებთ პირველ ნაწილს, ვინაიდან გვაქვს გარკვეულ დროში შეზღუდვა და გავაგრძელებთ უკვე მეორე ნაწილში, სადაც დავასრულებთ საუბარს თუ რა გეგმა აქვს ივანიშვილს, რა ადარდებს ივანიშვილს საქართველოში, რატო უნდა ხელისუფლების შენარჩუნება და წინ რა გველის ადგილობრივი არჩევნები, რომელიც გახდა წყალგამყოფი პროდასავლურად განწყობილი ოპოზიციისთვის. ნაწილი პირველი ამით დასრულებულია, შევხვდებით მეორე ნაწილში. დროებით.